გამარჯობა ლამზირა, როგორ ხარ? მოგესალმები საყვარელო ინგა, კარგად ვარ. თქვენ როგორ ახართ? კარგად, კარგად, ჩემ კარგო. მივესალმებით ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებლებს, ვინც ნახავს ამ ვიდეოს და გავაცნობ მათ შენს თავს, ვიტყვი რომ შენ სანქტ-პეტერბურგიდან გვერდები და ხარ астрологи. ვიტყვი, დავიწყებ იმით, რომ ფესტივალზე, ჩვენი ქალთა ფესტივალი, რომელიც 2017-ში უკვე მე-13 ტარდებოდა, აი მაშინ ლამზირა ყავდა მოწვეული სპიკერად და საგვარეულოს თემებზე, გენოსკოპზე ისაუბრა ლამზირამ, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ყველაფერმა და ნუ მას მე კიდევ გაღრმავდა და გაიზარდა შენი ცოდნა და ვიტყვი რომ შენ ხარ გენოსკოპის საგვარეულო თემების სპეციალისტი, ასევე ასტროლოგი, ნუმეროლოგი და მოდი შენ თვითონ კიდევ უფრო კარგად წარადგენ საკუთარ თავს, რომ ყველა შენი რეგალია და განათლება ამ ხრივ რომ ნათელი იყოს ჩვენი მსმენელებისათვის. ხო. დიდი მადლობა ჩემი წარდგენისათვის. კიდევ ერთხელ მოგესალმები ჩემო საქართველო, კიდევ ერთხელ მოგესალმები ინგა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ფესტივალის გვერდზე, ფესტივალის წარმომადგენლებს, ქალებს საქართველოს, ქალებს, რომლებსაც აინტერესებთ ფესვები, აინტერესებთ ფსიქოლოგია, აინტერესებთ მთლიანად ინფორმაცია და აინტერესებთ თვითგანვითარება, აინტერესებთ ენერგიები და არიან დაინტერესებული იმისთვის, რომ როგორ გავიზარდოთ, როგორ ავითვისოთ ახალი ინფორმაცია, როგორ გახდეთ ასე ვთქვათ, ხელ ასე გაფსიქოლოგებული და ასე გაზრდილები, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიაში გამოწვეულები. ამ ვიდეოს ნახავენ, გასაგებია რომ ჩვენი სეგმენტი ქალებია და ძირითადად ქალები ინტერესდებიან ამ სულიერ პიროვნული განვითარების თემებით, თუმცა ეს ვიდეო შევა სასწავლო კურსში და შესაძლებელია მამაკაცებიც იყვნენ მსმენელები და ამიტომ მოდი მათაც ნუ გამოვრიცხავთ და ნუ გამოვტოვებთ რიგებიდან. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ქალები და მამაკაცები არ არსებობს ოჯახები მამაკაცების გარეშე, რა თქმა უნდა. ურთიერთობა და ურთიერთობებისთვის საჭირო არის ორი პიროვნება და ოჯახის შექმნის არის. ჩემ თქმა იქნება რომ წარადგინო შენი თავი იმ ხრივ, რომ აი რა ინფორმაციას, რა ცოდნას ფლობ აი ამ ძალიან საინტერესო მიმართულებებით. დავიწყებ კიდევ ერთხელ, რამოდენიმეჯერ მე ჩემი ჯგუფი მაქვს და იციან, წარმოდგენილი ვარ უკვე და ჩემზე იციან და აკვირს ვერ საუბარი ჩემ თავზე, მაგრამ დავიწყებ ფსიქოლოგიით 10 წლის წინ უდიდესი პრობლემების და უდიდესი გადალახვებისთვის, რომ გამისწორებინა რაღაცა ჩემს ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, დავიწყებ ფსიქოლოგიიდან, შემდეგ გავიზარდე და რა თქმა უნდა, უამრავი ინფორმაცია მივიღე და ვისწავლე საგვარეულო სისტემების მოსაგვარებლად და რას ნიშნავს საგვარეულო და რას ნიშნავს ფესვები, რას ნიშნავს ვინ ვარ მე და საერთოდ რა ხდება ირგვლივ. ჩემთვის დასაწყისი იყო ფსიქოლოგია და შემდეგ რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანი იწყებს თვითგანვითარებას, უკვე არის აი ასე ვიღოთ ბედის ღერძზე და თვითონ სამყარო შემდეგ უგზავნის აი იმ ყველაფერს, რაც არის საჭირო მისთვის, რომ განვითარდეს და უფრო გაღვივდეს ამ ცოდნაში, რაც უნდა იცოდეს და რაც უნდა გადასცეს შემდეგ თაობას, საერთოდ ადამიანებს გაუზიაროს და თავარი ვიცით რომ ჩვენი რესურსი და თავარი ძალა არის ცოდნა. შემდეგ ნუმეროლოგია და მივედი ასტროლოგიაზე. ასტროლოგიას უკვე ვსწავლობ 9-3 წელიწადია. ასტროლოგია ძალიან მაინტერესებს და ასტროლოგია მომცა პასუხი უამრავ კითხვებზე, რაც ხდება საერთოდ პერსონასთან, რაც ხდება საგვარეულოში, რა ხდება საერთოდ სახლებში, რა ხდება საერთოდ ბედზე და რა ხდება საერთოდ რა ხდება. რაზე არის დამოკიდებული ჩვენი ცხოვრება, ბედი და რატომ ხდება ჩვენს ცხოვრებაში ესა თუ ის მოვლენები. ესე იგი შენ ფსიქოლოგია, ფსიქოლოგიაში ჩაღრმავება მე საგვარეულო სისტემების კანონების შესწავლა, ეს ნუმეროლოგია, ასტროლოგია, გენოსკოპი. რა არის გენოსკოპი? მოდი აი ეს რომ აუხსნათ.
კარგით. გენოსკოპი ჩემთვის იყო ჩემი საკუთარი ძიება იმ ფაქტორის, ძალიან მაინტერესებდა მაგალითად მომენტი, როგორ დავდივართ ჩვენი წინაპრების, რას ქვია წინაპრების ხაზი, რას ქვია ეს ბედის გეგმა და რა ხდება აი ამა თუ იმ ქვეყნებში, როდესაც მივდივართ, რატომ ხდება, საერთოდ რატომ მოხდი პეტერბურგში. Убралот მე მქონდა აი ემიგრაცია, რატომ ხდება ემიგრაცია, აი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რატომ აღმოჩნდა პეტერბურგში. მე ძალიან მქონდა ამისთვის დიდი, აი დიდი სულის წადილი იყო გამეგო და რაღაც ვეძებდი ცოდნას. ამისთვის მოვიდა ყველაფერი ის ცოდნა ჩვენთვის, როდესაც დაიწყე ასტროლოგია. და როდესაც გავხსენი მე თვითონ ჩემი გენოსკოპი და აი დავინახე სისტემა 7 თაობა, მე 7 თაობა მთლიანად ვერ დავინახე, მაგრამ მე დავინახე მე 7 თაობა, რომელიც პირდაპირ მეხებოდა მე. ეს იყო სასწაული აღმოჩენა, რომელიც ჩამოვიტანე ფესტივალზე, ისეთი ახლდოვანებით წარმოვადგინე, აი როგორ დავდივართ გენეტიკაში, გენეტიკა როგორ არის ჩვენში. და საინტერესო აღმოჩენები არის ამ ხრივ ჩემი დაკვირვებებით და რა თქმა უნდა ასტროლოგია უკვე ჩემთვის გახდა ის, ასე ვიტყოდი, აი როდესაც გაიხსნა ცა და იხსნება უკვე ინფორმაცია სულ სხვა განზომილებებით, როდესაც მოდის ეს ასუხები. უსაინტერესო ესია, აი ასე ვიტყოდი, როგორც ხო. მოდი დაუბრუნდები კითხვას, აი ესე მეცნიერულად, ტერმინოლოგიურად, რომ ახსნა რა არის გენოსკოპი. გენოსკოპი არის საგვარეულო გოროსკოპი. გენოსკოპი არის ის მომენტი, როდესაც ყოველი პლანეტა გვეხება ჩვენ თითოეულ ადამიანს. მარტო მაგალითად მე თუ ვარ მორიელი და არის ჩემი მარსი და პლუტონი და კიდევ შავი მთვარე, ხომ არა? ძალიან ხშირად არის ასეთი, რომ ჩემი პლანეტა არის ასეთი და ასეთი, არა. ყველას გვეხება ყველა პლანეტა აბსოლუტურად. სხვადასხვა ასპექტებში, სხვადასხვა მოძრაობებში, სხვადასხვა სახლებში, ვიცით რომ ასტროლოგიაში არის სახლები, ვიცით რომ ასტროლოგიაში არის მართველი პლანეტები, არის ასპექტები, არის ღერძები და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი მთლიანად არის ყველაფერში ერთდროულად და რა თქმა უნდა უკვე გენოსკოპი არის გოროსკოპის საგვარეულოს და როგორ გოროსკოპში დავინახე ჩემი გენოსკოპი და პირიქით. აი ეს არის ჩემთვის ყოველ დღე, როდესაც ახალი და ახალი ჩემი დაკვირვებების აი შედეგი, ვა, რა ხდება თურმე. ეს არის, ნუ არ ვიცი, ძალიან საინტერესო და ეს არის ძალიან ღრმა კიდევ ფსიქოლოგია, ამას ვიტყოდი. იმიტომ რომ ფსიქოლოგია, ასტროლოგია, გენოსკოპი, აი ეს მთლიანად ყველაფერი ერთმანეთში არის, იმიტომ რომ პლანეტებსაც ახასიათებს ის ხასიათი, რასაც გვაძლევენ ფსიქოლოგიურ ჩვენ ამა თუ იმ ურთიერთობების აი განვითარებას და საქმესაც და ყველაფერს, აი მთლიანად ჩვენ ხო ეს თვისებებს განაპირობებს ესეთის პლანეტა თუ როგორ იყოს ჩვენ დაბადებით და შესაბამისი თვისება ან პლუს ან მინუს ნიშნით ჩაიდო ჩვენში. კი, ასია. და ისე გენოსკოპის თემას დაუბრუნდები, ესე იგი ეს არის ყოველი ჩვენი წინაპრის ჰოროსკოპი და ამის ცოდნა რას გაძლევს, აი მე რომ გავაკეთო ხო ეს ჩემი გენოსკოპი, ეს მე რას მომცემს, რაში დამეხმარება, რას გამიუნჯობესებს დღევანდელ ცხოვრებაში? პირველი მომენტი, როდესაც ხედავთ, ვიცით რომ მზე, მთვარე, მერკური და ასე შემდეგ პლანეტები არიან ამა თუ იმ უკვე თაობის მართველი. აი ჩვენ მქონდა წარმოდგენილი ფესტივალზე ეს სისტემა. ეს სისტემა ცნობილია, ეს ახალი არ არის. უბრალოდ მე აღმოვაჩინე ჩემი თავი და დამეხმარა ცოდნა. როდესაც განლაგებული არის ეს პლანეტები და 7 თაობა. მაგალითად, როდესაც ადამიანს აქვს პრობლემატური ურთიერთობა, ეხება ოჯახის შექმნას, აქ გადავხედავთ იმ თაობას, რომელსაც მართავს ეს პლანეტა, რომელიც არის მართველი იმენა, აი ურთიერთობების სიყვარულის, როგორ შემიძლია სიყვარული, როგორ შემიძლია გაცება და მიღება. ეს ჩანს უკვე რუკაში, ბოდიში. შემდეგ გადავხედეთ მაგალითად მატერიალური სამყარო. ძალიან ჩემთვის იყო მნიშვნელოვანი მატერიალური სამყაროს, იმიტომ რომ
აი ეს სახლები აშენებული სახლები და რომელიც უკვე დავტოვეთ და უკვე წავედით და რა თქმა უნდა წავედით, ეს მაინტერესებდა ეს თემა ჩვენ საგვარეულო შესიძლება ძალიან გაუწონასწორებლად უამრავი მომენტი აი პირად ჩემო ოჯახში და მეხებოდა ეს ძალიან რაღაც აი მაწუხებდა. როდესაც გადავხედე აი ეს პლანეტა მერკური რომელიც არის აი მატერიალური სამყაროს პრინციპში მართველი, რა ხდება? სადა აქვს გადახრები? რომელ ზოდიაკოში არის ესა თუ ის ჩემი ნათესავი, რომელიც არის მართველი, რომლის მართველი არის ეს პლანეტა? ეს არის ძალიან საინტერესო, როდესაც მე თუ ეს პროგრამა მაქვს ჩემი წინაპრებიდან, რომლის აი მეოთხე თაობა, რომელიც იყო უნდა ემოძრავა და აი ვერ გააკეთა რაღაცა, ესე იგი მოდის სისტემაში, ჩემ ოჯახურ სისტემაში ისეთი ადამიანი, რომლის მართველი ეს პლანეტა იქნება და ამის მეშვეობით მე უნდა დავინახო, რომ როგორ მუშაობს ეს პროგრამა. ეს ადამიანი მე ამას მისწორებს, ამისთვის მოვიდა. აი ეს არის საოცრება, როდესაც გენოსკოპში ვხედავთ გოროსკოპს, აი მთლიანად, როდესაც ჩემ გოროსკოპში პირდაპირ ჩემ გოროსკოპში ეს გენოსკოპიც არის ჩართული. და ვიტყოდი იმ მომენტს, რომ ფსიქოლოგია, პლანეტების ფსიქოლოგია, აი მითოლოგიურად აი ეს არქეტიპები, რაც არის გამოხატული მთლიანად ეს ცნობილი სისტემა არის, ეს ძალიან საინტერესო, რომ არქეტიპიულად მუშაობთ ჩვენ და დაჟე ვსაუბრობთ. და ეს გამოიხატება ამ პლანეტების უკვე ენერგიებით, ხომ ყოველი პლანეტა განზომილება აქვს, ყოველ პლანეტას აქვს მოძრაობის დრო, რამდენ წელში როდის ბრუნდებიან და რა ხდება, როდის არიან რეტროგრადულები, ნუმეროლოგიაში აქვს რეტროგრადული კოდებიც და აი ეს ყველაფერიც დაჟე ემთხვევა ინტერესებდა სისტემა ნუმეროლოგიის რეტროგრადობა, როგორ ეხება პლანეტარულ რეტროგრადობას ადამიანის რუკაზე. ესეც ძალიან საინტერესო, როდესაც აი ნუმეროლოგია ხობს გამოთვლილი სამყაროს, ეს პლანეტების ხობ გამოთვლილია. და აი ფსიქოლოგიური განცდები, ჩვენი ფსიქოლოგიური განცდები რომ დავწყნარდეთ, პირველი უნდა ვიყოთ ფსიქოლოგიურად განვითარებული, განათლებული, რას ნიშნავს ემოცია მაგალითად, იმიტომ რომ პლანეტებსაც აწუხებს ეს ემოცია და როგორ გამოიხატება ეს ყველაფერი და როგორ დავალაგოთ ჩვენი ემოციური ფონი და ამაში გვეხმარება რა თქმა უნდა ცოდნა. მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ მე დავიწყე ფსიქოლოგიიდან და ძალიან მიხარია, რომ აი სიღრმე ფსიქოლოგიის უკვე შევისწავლე და ახლა როდესაც უკვე აი პლანეტების თვისებები, პლანეტების ენერგიები და როგორ ეხება ეს აი ჩვენ ფსიქიკურ განწყობას, ეს არის ყოველდღიურ ცხოვრებას. კი. სხვათაშორის ამ ცოტა ხნის წინ მქონდა ესეთი პერიოდი ცხოვრებაში, რომ აი ფაქტობრივად ყოველ მეორე დღეს რაღაცა ის ჩემს საკუთარ სისუსტეებთან მომიწია თვალის გასწორება. ხო, აი ხო არის ყოველ ჩვენთაგანში კი მუდმივად მუშაობ საკუთარ თავზე, ხა მე და შენ და ჩვენი სტუდენტები სხვათაშორის წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ვიდეოს ისინი ვერ ნახავდნენ, ხო? და გონია რომ ოკეი, რაღაც დონეზე დაამუშავე შენი თავი, მაგრამ აი ერთი დღე მეორე, ნუ ის საკითხი მოაგვარე, დააწყნარდი, დაამუშავე რაღაცნაირად, ოფს ახალი ამოვიდა და მე ანუ აი ერთ ბაშათა ეს სამი ძირითადი საკითხი და თემა რაც მოსაგვარებელი მაქვს, აი რაღაც მოკლე პერიოდში თავს დამატყდა და მე ჩემს ახლობელ ადამიანთან მქონდა საუბარი და პლანეტების პარადიაო და როგორ გწნობო თავს და აა მეთქი ძირმე რაში ყოფილა საქმე, რომ რატომ ესე მოკლე პერიოდში ეს ამდენი რაღაც რატომ დამატყდა თავს ერთდროულად, ხო? ასტროლოგიაზე ვიტყვი ხო, რომ ძალიან აი ალბათ ახლა ბევრ ადამიანს გაუჩნდება კითხვა, რომ ასტროლოგია ხა ერთის მხრივ კი უკვე აღიარებული მეცნიერებაა, ხო? მაგრამ ისე კაცმა რო თქვას, მე რა 21 საუკუნეა ჯერ ხირიანად ფსიქოლოგიასაც კი არ აღიარებს ყველა, ხო? ასტროლოგიას კიდევ უფრო რაღაცა ისე უყურებენ, ირიბად ასე ვიტყოდი. და რატომ საუბრობთ ამაზე, ხო? ფსიქოლოგია რაკავშირში ასტროლოგიასთან, ასტროლოგია რაკავშირში ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებასთან, აი ამას რომ ხაზგასმით კიდევ ამაზე რომ გაამახვილო ყურადღება ჩემი თხოვნა. მე ძალიან კარგია ის შეკრებულად ასეთი კითხვა, რომელიც როგორც აი ესეთი პასუხი ასეთი მინდა ახლა მოვაგვარო, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ვიზრდებით ადამიანსთან პრობლემები მოდიან იმ დონეზე, რა დონის გადაწყვეტაც შეუძლია.
გადაწყვიტა გაიგო შემდეგ ახალი და ახალი. ახალი და ახალი ინფორმაცია მოდის ჩვენ ადგილზე არ ვდგავართ. ცხოვრება ახალ გამოწვევებს გვიკეთებს იმისთვის, რომ შევასრულოთ ჩვენი ბედის დანიშნულება. და რა თქმა უნდა, როდესაც ცოდნა გაიხსნა და გაიხსნა და გაიხსნა, ღმერთმა კარგად იცის რა უნდა გამოგიგზავნოს ამ დროს და ხანდახან ხდება ისეთი მომენტები, რომ როდესაც ახა შევისწავლეთ, უკვე კარგად ვიცით ეს და აუცილებლად აი იქნება პრავერკა, ასე ვიტყოდი, ხო? აუცილებლად გაგვა აი აბა როგორ იცი, აბა როგორ შეისწავლე, აბა როგორ გაუმკლავდები ამას თუ იმ საკითხს და ვიტყოდი, ახლა ისეთ ტრანსფორმაციას გავდივარ მე თვითონ პირადად, აი ამ 2020 წელს, რომელიც დაიწყო 2018 წელს. დაიწყო კიდევ ადრე 2017 წელს, მადლობა იმა რომ მომიწვი ფესტივალზე. აი ჩემთვის აი ეს ძალიან ეს პარადები, პარადი პლანეტების. არის ასეთი მომენტი, რომ როდესაც მე ვიცი რა ხდება ფსიქოლოგიურად, ესა თუ ის განცდა, საიდან არის გამოწვეული, შემიძლია შევხედო, აი თვალებში შევხედო, რაღაც შიშებს, რაღაც ფობიებს, რაღაც პროგრამებს, რაღაც კიდევ გადავხედო საგვარეულოს, აი აქ რა ხდებოდა, რატომ ხდება ასეთ რაღაც, აი რაღაც ფონით, როდესაც მოდის ესა თუ ის მომენტი და აი შეგვიძლია ამას გათვითცნობიერებულად ასე ვიწყოდი, ასოზნანას, კარგად მიყვარს ეს ყველა კარგი აზრია სამაში, რატომ გვეხმარება, იმიტომ რომ ვიცით და ვიცით და ჩემი რძალი მეუბნება სულ ასეთ შეკვას. ჩვენ ვიცით, მე справимся. ჩვენ გაუმკლავდებით ამას. აი ეს არის ის მიღწევა, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ახლა მე ესეთი ტრანსფორმაციის დრომა არის ჩემთვის, მაგრამ წყნარად ვარ აი ეს რეტროგრადული პლანეტები 6 იყვნენ ერთად და უამრავია კიდევ დარჩენილი. ვიცი რა ხდება თაზე, ვიცი რა ხდება ჩემ ფსიქიკაში, ემოციები როგორია და ვიცი როგორ უნდა დავაწყნარო ესა თუ ის ჩემი მომენტი. იმიტომ რომ სხვა ადამიანები არასდროს არ არიან არაფერში დამნაშავე და საერთოდ არავინ არ არის არაფერში დამნაშავე. ხდება რაღაცა ჩემთვის, რომ კიდევ უფრო რაღაცა კარგად გავიგო, გავღვივდე, ცოდნა მივიღო და გადავლახო და დიახ და ჩემ თავს უთხრა, ვა, ბრავო, მალადეც, შენ ეს გაიარე. ამას გვაძლევს ცოდნა. ცოდნა სიმაღლე. უკვე სიმაღლე, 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 სიმაღლე. წინ და ზევით. მოდი მაშინ გავმარტოთ ტერმინი ასტროლოგია. რა არის ასტროლოგია და რას აძლევს ადამიანს, სხვა მორიგ მოქალაქეს თავისი ასტროლოგიური რუქის ცოდნა? ასტროლოგია არის, ასე ვიტყოდი, აი უმაღლესი სისტემა ცოდნის, უკვე რაღაც აი ეზოთერული, რაღაც ზეციური, რაღაც ისეთი მომენტი. რაღაც ისეთი მომენტია, აი ეს არის ისეთი რაღაც გრძნობა, მდგომარეობა სულიერი, როდესაც აი ვიტყოდი, ასე სხვანაირად ვერ ვიტყვი, აი აკადემიაშიც ის, როდესაც გაიხსნა ცა, სანამ ადამიანი მერკურიდან ურანამდე ავაო, უნდა გაიაროს რაღაცა საფეხურები, იმიტომ რომ არ შეიძლება და ვერც იქნება ასტროლოგი, გასაგებია ყველა ვერ იქნება ასტროლოგი, ყველა ვერც იქნება ასტროლოგი. მე მაგალითად, როდესაც აკადემიაში ვისურვე სწავლა, მოგთხოვეს, ჰქონდა ანკეტა შესაძლებელი და შემდეგ როდესაც ჩავირიცხეთ აი იქ შეხვედრაზე, უკვე ჩვენი რუქები ყველა იცოდნენ და ვის როგორი ევალება დავალება, ვინ შეისწავლის, ვინ ვერ შეისწავლის, ვინ რა დონეზე აღიქვამს ასტროლოგიას, ეს გაგვიცხადეს და აი იყო ეს სიტუაცია. რას გვეხმარება ასტროლოგია? ასტროლოგია არის მეცნიერება, სხვათაშორის უკვე რუსეთში არის დაწესებული, რომ ასტროლოგია როგორც პროფესია უკვე იქნება რეესტრში აი შეტანილი. მაგრამ ჯერ არ ვიცით. მიუხედავად ამისა, აკადემია იძლება დიპლომს, სხვათაშორის 80 კურსზე დამთავრებულიდან შეიძლება დიპლომი აიღოს 20 ადამიანმა. ეს არ არის იოლიერება, ეს არის ძალიან. ეს შენაბო პედაგოგი როგორც აკადემიაზე, ხო? ასტროლოგია რას აძლევს? აი რას გვაძლევს ასტროლოგია? კარგად ეხმარება ადამიანებს, ვინც
ფსიქოლოგი სწორებული არიან და შეუძლიათ აითვისოს, ადამიანმა შეუძლია აითვისოს და უფრო მეტად გაღრმავდეს აი საკუთარ ფსიქოლოგიაში და ვაუ, დაიჭიროს აი ცხოვრების ეგზალტაცია, ასე ვიტყოდი, რომ ვა, თურმე როგორ ჩემ ფსიქიკას აი ეხება, მზე ხო ეხება ჩემ ფსიქიკას, თვარე ხომ ეხება, ასე ეხება სხვა პლანეტებიც. ახლა რო ვერ ვხედავთ პლანეტებს, ესე იგი შეიძლება ნუ თვალით, მაგრამ ამას ხომ არ აქვს მნიშვნელობა, პლანეტები არიან. ამაზე მინდა საუბარი, გამახსენდა ახლა ერთ-ერთ ესეთ კარგ ადგილას ვიყავით, საქმიან ადამიანებს ხვდებოდით და რატომღაც ჩამოვარდა საუბარი. ერთ-ერთს კითხეს რომ შენ რა ნიშნის ხარო ზოდიაკოთიო და იმან რა ვიციო მე რაღაც ისე და ჟაო შენ გჯერავსო ამ ასტროლოგიისო და ამ ზოდიაკოს ნიშნებისო და რაღაც ისეთი სკეპტიკური ის იყო რა ხაი რაღაცა სადღაც რომელიღაცა პლანეტაა და რა შუაშია ჩემთან და ხა იმ წუთას იმკასთან ზოგადად არავისთან არაფრის მткиცება არ მიყარს ხოლმე და მithmetes როდესაც ადამიანი არ არის მზად რომ მიიღოს ეს ინფორმაცია ნუ რა აზრი ექნებოდა შეაყარი კედელს ერთხო მაგრამ რომ ავიღოთ სხვა პლანეტები რომელიც ჩანს ხომ თვარე თუნდაც ხო ყველაზე პატარა და ყველაზე ჩვენს დედამიწასთან ახლობელი როგორ არ მოქმედებს ჩვენ ვიცით რომ ხელა მიქცევ მოქცევები არის მთვარეზე და ჩვენი წინაპრები მთვარის მიხედვით ძალიან ბევრ საყოფა ცხოვრებო საქმეს აკეთებდნენ იქ დათესვა იქნებოდა მოსავლის აღება თუ კიდევ სხვა მნიშვნელოვანი რაღაც და ჩვენ თვითონ თუ კი ოკეანეზე ასე მოქმედებს მთვარე ჩვენ თვითონაც ხომ წყალი ვართ 70%-ზე მეტი წყალი ვართ და ეს მთვარე შენზეც მოქმედებს. ანუ ეს არის კოსმოსში განლაგებული სხეული, რომელიც ასხივებს ენერგიას და ის ენერგიები, ხო, ჩვენზე მოქმედებს. და აქვე მინდა ლამზირა გადავიდე აი ასეთ მომენტზე, რომ მე საუბრობ ხოლმე იმაზე, რომ ჩვენი სული ირჩევს ოჯახს, სადაც მოვიდეს, იმისათვის, რომ აი იმ საგვარეულო სისტემის გამოწვევები რაც არის ის გაიარს და მიიღოს სულმა გამოცდილება და ასევე ჩემი აზრით ის ირჩევს გეოგრაფიულ ადგილს დღეს და დროს ანუ რა ასტროლოგიური ენერგიები უნდა მიეცეს მას რომ აი ის გამოცდილება რაც უნდა რომ სულმა გაიაროს ის გამოცდილება გაიაროს იმიტომ რომ თუ რაღაცა გამოწვევა არ იყო თავიდანვე ჩადებული მაშინ ამ გამოწვევის გადალახვას რანაირად მიიღებ გამოცდილებას ხო აი ამაზე შენი მოსაზრებაც რომ გაგუზიარო მე მინდა ვთქვა ასეთი რაღაცა მთვარე, დიახ, მთვარე არის, მთვარემ დაიმახსო რომ ზემ დაინახა, მთვარემ დაიმახსო რომ მთვარე ვიცით რომ არიან მშობლები გენოსკოპში მეორე თაობა ჩვენი. რა თქმა უნდა, მე ჩემი პირადი გამოცდილება და ჩემი რუკაც ასეთია. 30 წლის წინ ჩაირთო ყველა ისეთი პლანეტები, რომელთი მე წამოვედი საქართველოდან. აი ასეთი საინტერესო არის ეს მოძრაობები, როდესაც დავდივართ, როდესაც მივდივართ სხვა ქვეყნებში და რატომღაც გვაქვს ეს გადაადგილებები. და რა თქმა უნდა, ადამიანს უკვე განლაგება პლანეტების, როდესაც დაიბადა, უკვე აძლევენ იმ ენერგიას, იმ სხივს, იმ სტიმულს, იმიტომ რომ პლანეტები არიან, აძლევენ აი პლანეტებს ხომ აქვს ეს ენერგია, ელექტრომაგნიტური ასეთი მაგნიტური გამოსხივება, რომელიც ეხება ფსიქიკას, გრძნობთ, ვერ გრძნობთ, ეს უკვე სხვა პროცესია, მაგრამ ყველა პლანეტა გვეხება ჩვენ. სანამ არ აი პლანეტებს აქვს ნება. პლანეტების ნებას ასრულებს ადამიანი, ესე იგი ყველაფერი არის ხუთიანზე. აი ამას უკვე ვამბობ 100%, აი ჩემი თავის ის პლანეტის ნება და პლანეტა აქვს ნება და ამის ნება. რატომ? აი ესა თუ ის პლანეტა გვანიჭებს ნებას. მაგალითად იუპიტერი, აი ახლა მოდის ეს დრო რომ როდესაც სარნი დამთავრდება და უკვე ეს აი შევიწროვებები დამთავრდება და ეს პანდემიის ეს პროცესები ყველაფერი მიმდინარეობს, უკვე პლანეტის ნება. სატურნი არის მასწავლებელი, სატურნი გენოსკოპში მე7 თაობა მასწავლებელი დრო. ესე იგი თუ ისავლის ადამიანი უკვე შემდეგ გადავდივართ იუპიტერი, როდესაც იუპიტერი გვაძლევს უკვე სხვა ინფორმაციას, სხვანაირად გავრცელებას, სხვანაირად გაღვივებას, სიშორეს, სიმაღლეს და საერთოდ სულ სხვა სილამაზეს. იუპიტერი უკვე არის ჯილდო, რომელიც სატურნმა მისცა ნება. აი სატურნსაც ასეთი ნება, დრო, მე ვარ კარმა ამობს სატურნი. როდესაც გაიგებ, როდესაც შემხედავ და როდესაც გაიგებ, აი რა მოგანიჭე, რა უნდა გაიარო, რა უნდა მომცე, რა უნდა მიიღო.
როგორ უნდა გაიგოთ? ამას ვგებულობთ, რომ ამა თუ იმ სახლებში, რომ გვაქვს 12 სახლი ასტროლოგიაში, 12 ზოდიაკო, 12 სახლი და ამ პლანეტის მოძრაობა ამ სახლებში. იმიტომ, როდესაც ვიბადებით, ჩვენ გვაქვს უკვე გვაქვს აი შევისუნთქეთ ბედი და როდესაც მივდივართ სხვა ქვეყნებში, აი როგორც ჩემ შემთხვევაში, როგორც უამრავი წასული არიან ხო, ქალები, მამაკაცები სამუშაოდ, იცვლება რა? პლანეტები არ იცვლება, იცვლება სახლების მდგომარეობა. სახლი იცვლება, იმიტომ რომ ადამიანი გადაადგილდა. აი შეიცვალა სახლი. შეიცვალა პლანეტას სახლი. რა ხდება ამით? ეს სახლები არიან ამა თუ იმ სფეროს დამაკავშირებელი ადამიანებს. კარგი სახლი ჩემი. ხო. ჩა გარკვეული დანიშნულების. როდესაც შეიცვლა სახლები, უკვე ესე იგი იცვლება ბედი ამით და აქედან გამოთვლით, იმიტომ არის რომ შეიძლება გამოთვალოთ რომელ ქვეყანაში სად იქნება ადამიანი უფრო წარმატებული და ასე შემდეგ უამრავი ასეთი გამოთვლებია. ასე რომ პლანეტის ნებას ასე ძალიან ასე ზვუჩით ჟღერს, მაგრამ ძალიან საინტერესოა. ლამზირე, ესე იგი პლანეტების ნება, კიდევ უფრო კარგად რომ განმარტოთ, რა არის პლანეტის ნება და როგორ უნდა გავიგო რა სურს ჩემგან პლანეტას ან რის ნებას მაძლევს? პლანეტების ნება არის ის ენერგია და ის მომენტი, თვისება აი პლანეტების, რომელიც ფსიქოლოგიურად გვერგუ აი გვეკუთვნის დაბადების უკვე თავიდან, იმიტომ რომ ესა თუ ის პლანეტა ამ დროს იყვნენ ამა და ამ ასპექტში, ამა და ამ გრადუსში, ამა და იმ ზოდიაკში, ამა და იმ განწყობაზე და ასეც ვიტყოდი, შეიძლება იყვნენ მინუსში. და რაღაცა თვისება გვაძლევს ამ დროს, ან თვისება ამ დროს, აი როგორ ჩვენ გვაქვს ხასიათი, აი ფსიქოლოგიური ხასიათი, ასეთი ფსიქიკა და ასეთი განზომილება აქვს პლანეტებსაც. ამ დროს, როდესაც ჩვენ დავიბადეთ, ეს პლანეტა შეიძლება იყოს, არის რუკები, არის როდესაც ადამიანებს მაგალითად აქვთ გადახავი რაღაც ასეთი პრობლემები და ხედავთ, ეს როდესაც განვიხილავთ უამრავ კარტებს, რუკებს, ამას ყოველთვის პრაქტიკულ მუშაობაზე გვამბობთ და ვიცით, რომ თუ ამ დროს პლანეტა მაგალითად იყო დაზიანებული, არის ასეთი ასტროლოგიაში ტერმინი დაზიანებული პლანეტა, ანუ პლანეტა იმყოფებოდა ამ დროს ცუდ განწყობაზე, ხო შეიძლება ასე რომ ვთქვა, რომ პლანეტასაც აქვს განწყობა, პლანეტა ენერგია, პლანეტა ცოცხალი, აი რაღაც ასეთი ცოცხალი ენერგია არის, დიახ, ენერგია. პლანეტას ამ დროს იყო ცუდ ხასიათზე. ეს ხასიათი ამ დროს, როდესაც იყო ცუდ ხასიათზე, ჩვენც მოგვენიჭა რომ დავიბადეთ აი ამა და ამ ცუდს, როდესაც პლანეტას აი როდესაც ეს გაუგებარი არის თურმე ადამიანი ვერ გებულობს რატომ არის ცუდ განწყობაზე. ადამიანი ვერ გებულობს და ვერ ხდება რატომ აწუხებს. ეს ყველა ასეთი კითხვა ჩნდება, ხო? ანუ ჩვენ დავიბადეთ, როდესაც დავიბადეთ იმ წუთში და იმ ადგილში, აი ის ენერგიები, ის დასხივება, რაც იყო იმ კონკრეტულ წუთში, იმ კონკრეტულ ადგილში, პლანეტებისაგან მოგვეცა, რაღაცა ხასიათის და თვისებების სახით, ხო? და მერე ესე გამოდის, რომ აი როგორც ვთქვა, ბედი საგვარეულოსგან ხო მოგეცა და გამოდის, რომ ეს მოცემულობა, რომლის შეცვლას ადამიანს არ შეუძლია, თუ არის შესაძლებელი გამოსწორება რაღაცის. მე ვიტყოდი ასე და ჩვენ ფსიქოლოგიაში ვიცით ასეთი მომენტი, რომ სცენარის გადაწერა შეიძლება, ბედს ვერ შეცვლი, სცენარი კი. როგორ შეცვლი სცენარს, თუ არ იცი რა უნდა შეცვალო? ესე იგი, სცენარი უნდა წავიკითხო, რომ გავიგო რა არ მომწონს, რა უნდა, აი როგორც ბრილიანტის აგრანკა რა უკეთო და რა შევცვალო. აი რა შეგეხმარება ცოდნა, როდესაც ვიცი, რომ აჰა, მე რომ დავიბადე მაგალითად, შავი მთვარე იყო აქ და აქ, შავი მთვარე ვიცით, რომ არის განსაკუთრებული რაღაცა, ისეთი პიროვნება, ენერგია, ელემენტი, რომელიც არის დაკავშირებული ძალიან სულ სხვა უკვე მიმართულებასთან და ადამიანს აძლევს ძალიან, ეს არის უკვე კარმიული ძალიან დამთხოვა მომენტები და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც შავი მთვარე იწევს უამრავ ავადმყოფობას შეიძლება და უამრავი ასეთი უარყოფითი მომენტები, მაგრამ როდესაც ადამიანი ხედავს, რომ აჰა, ესა და ეს მომენტები და ესა და ეს სიტუაცია CRB ესა და ეს ასეთი აი ისტორიები და ასე შემდეგ, იმიტომ ხდება თურმე ცხოვრებაში, რომ
ჩემი დაბადების დროს, აი ეს პლანეტა, რომელიც ამა თუ იმ საკითხზე არის პასუხის მგებელი, ასეთი ნება იყო ამ დროს, რომ ვერ გებულობ რა ხდება, მაგრამ როდესაც გებულობ თურმე, ვა, რატო ხდება. ამ პლანეტა რას ამბობს ამ დროს? აი პლანეტას ხედავს, რომ ადამიანმა დაინახა რა ხდება. ეს უკუკავშირი გამოდის, როდესაც შეიძლება პლანეტა უკვე, აი მე რატო ვამბობ, შევიყვარე სატურნი, იმიტომ რომ სატურნი კარმა, მე კარგად იცით ჩემი ისტორია, мама სატურნი, დრო, თხისქა, ჩემი შვილის თხისქა არის. მე რა გადავიტანე და გადავლახეთ, ეს ჩვენ ვიცით, ხო, საგვარეულოებში ბევრი თხისქები არის. ეს ეხებოდა ნიცა, ქონება, იმიტომ მქონდა რომ დაკარგვებიც იყო ჩვენ ისტორიაში, იმიტომ რომ დატოვებული სახლებიც იყო და აი ეს სატურნის ისტორია ჩემ ისტორიაში, ნუ სატურნის ენერგია, როდესაც მე ავინახე რომ ვა, პლანეტა როგორი მნიშვნელოვანი ყოფილა თურმე ჩემ ისტორიაში, აი გაიხსნა ეს ყველაფერი უკვე და მინდა ვთქვა რომ ჩვენი საგვარეულოს ირგვლივ ჩვენ თლიანად 2019 წელში შეიცვალა სიტუაცია, ყველამ შეიძინა. კვანძი იყო, რომელიც გაიხსნა. კვანძი, კვანძი, კვანძები, დიახ, ასე თუ ისე შევხედე, აი თურმე რა, როგორ ყოფილა ეს განლაგება და რისთვის და სატურნი მიწა, სხვათაშორის დედა მიწა, მეშვიდე თაობა მიწა, კუთვნილება და ვინ ვარ მე და სად ვარ. კიდევ ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი არის პლანეტა სატურნის დანიშნულება, მაგრამ თავარი კარმა და დრო გაიხსნა, გაიხსნა. აი ამას გვაძლევს ცოდნა. ეს კვანძები უნდა გავხსნათ და ესა თუ ის პრობლემა მოვაგვაროთ. ამაში გვეხმარება პლანეტების განლაგება ჩვენ სახლებში, ჩვენს რუკაზე, რომელიც არის მრავალ ასპექტოვანი, მრავალფეროვანი და მრავალი ენერგიის მფლობელი ვართ, რომელსაც ჭირდება მართვა. აი როგორ მართოთ პლანეტა? მომსმენია მე, რომ რაღაცა ერთგვარ მკითხაობას ადარებენ ხოლმე ასტროლოგიას, ასტროლოგთან კონსულტაციას, ასტროლოგიური რუკის გაკეთებას, რომ აი ასტროლოგი გეტყვის, რომ ახლა არ ვიცი მომდევნო ორი თვის განმავლობაში ელოდე რაღაცა, არ ვიცი, გათხოვდები მაგალითად, ან შვილი უნდა დაფეხმძიმდე ვთქვა, ან პირიქით, რა ვიცი, გაგძარცვავენ, რაღაცას დაკარგავ. მაგრამ მე ვიცი, რომ ეს არ არის მკითხაობა და ეს არ არის ასე 100%-იანი წინასწარმეტყველება, რომ ეს აუცილებლად უნდა დაგემართოს. არამედ ეს არის ერთგვარი შესაძლებლობები, ხო, რომ შესაძლებელია აი ესეთი ენერგიები ტრიალებს და შესაძლებელია აი ეს. ან პირიქით, ეს რაღაცა უმჯობესია რომ ეხლა არ დაიწყო და ეხლა არ მოინდომო. აი ამ ამ ხრივაც რომ გვესაუბრო ჩემი თხოვნა იქ. არის ასეთი მომენტი, როდესაც ადამიანის ჰოროსკოპს მთავარი პლანეტა არის ყოველთვის. ყოველთვის ადამიანს ყავს მთავარი პლანეტაც. ჰოროსკოპში ეს ჩანს მთავარი პლანეტა, რომელიც არის აი მიმართულებას აძლევს. ეს პლანეტა ყოველთვის გათვალისწინებული არის, რომ ესა თუ ის მომენტები, რაც ეხება ცხოვრებას, რუკაში ეს ჩანს, ეს ჩანს, როდესაც ხედავთ წინ, რა გსურს წინ და სად იქნება ეს, მაგათად მაგალითს მოვიყვა. ჩემთან მაგალითად მატერიალურ სამყაროსთან განლაგებს შავი მთვარე. ჩემს რუკაში. მე უკვე ვიცი, მე მაქვს ჩემი პირადი, პირადული, აი ასე ვიტყოდი, გრაფიკიც და რომელ დღეში ეს ასპექტები როგორ არის და ეს მაძლევს იმას, როდესაც ვიცი, რომ ამა თუ იმ დღეს მე უკეთესია აი ხელი არ მოვაწერო მაგალითად დოკუმენტებს აღალდებზე. იმიტომ რომ დღეს არ არის ამისთვის აი განწყობილი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა შეიცვალოს, შეიძლება რაღაცა გადაიდოს და იმიტომ რომ აი ეს გვაძლევს ამას, რომ ძალიან დაკვირვებით და რაც ეხება აი წინასწარმეტყველებას და რო ასტროლოგია წინასწარმეტყველება, ასტროლოგია შეიძლება ვთქვათ აი ნუ ჩვენ აი კუთხური ენაზე თუ ვიტყოდო წინასწარმეტყველება, არაფერი წინასწარმეტყველება ეს არ არის, ეს დაწერილი კანონია უკვე. უბრალოდ როდესაც ადამიანმა იცის, რომ მე მაგალითად აი რამოდენიმე ძელკა, როგორ თქვა, ქართულად ძელკა მაპატიეთ, აი ეს ყიდვა გაყიდვის აი ხელშეკრულებები ვიცოდი მაგალითად, რომელ დღეს ეს დღეს ჯობია და იცით რა მინდა რომ ვთქვა, მნიშვნელოვანი ფაქტორი, როდესაც ადამიანი უკვე გაწონასწორებული არის ამ სამყაროსთან, რომელსაც გაიხსნათ სა, აი ხანდახან უკვე აღარ შეიძლება შეხედო ყველაფერს ისე ინტუიციურად, ხდება ყველაფერი და ვა,
თურმე დღეს ასეთი დღე ყოფილა. ესეც უკვე ძალიან კარგია, როდესაც კი წინასწარ კი არ ხედავ, აი უკვე რამის გრაფიკებს, რა შეიძლება გრაფიკით იცხოვრო, ხო? აი როდესაც ადამიანი გაწონასწორდა უკვე, აი ასტროლოგიურად მე ჩემ თავს ხანდახან ასე უწოდებ ხოლმე, უკვე სამყარო ისე გვეხმარება და პლანეტები ისე გვეხმარება, მაგალითად დღეს ძალიანაც რომ დამპატიჟოს, ვინმე ახლა მოდი და მოვაწეროთ ხელი რაღაც შეკრულება, ხელშეკრულებაზე, აი მოხდება ისე ყველაფერი, რომ ისე მოხდება ყველაფერი, სამყარო ისე მოაწყობს ყველაფერს, რომ იქ არ მივა. წარმოგიდგენია, აი ასე ხდება უკვე, ეს არის ძალიან საინტერესო ათვისება, აი ამ ძალიან დიდი თემა არის, ძალიან დიდი ენერგია მოდის შემდეგ, როდესაც უკვე ინტუიციურად გაწყობილი ხარ და იცი უკვე, რომ იცი კი არ იცი, აი უკვე ცხოვრება, აი გაწონასწორებულად ფსიქოლოგიურად, ასტროლოგიურად და ყველაფერი ცხოვრებაში დალაგებულია. კი, გეთანხმები. მოდი რამოდენიმე სიტყვით ნუმეროლოგიაზეც რომ ვისაუბროთ, ვინაიდან მე ვიცი რომ შენ ხარ ნუმეროლოგიის სპეციალისტიც, აი ამ ხრივ რა ხდება, რა არის ნუმეროლოგია, ეს რას გვაძლევს ადამიანებს? ო, ნუმეროლოგია ციფრებით ხო საერთოდ სამყაროს საუბრობს ჩვენთან. სხვათაშორის მინდა ვთქვა, რომ უამრავ ადამიანს აქვს ეს თვისებები, რომ გაიხსენოს, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ჩვენ მოვდივართ უკვე ცოდნით. ასეთი დიდი ცოდნა ერთ ინკარნაციაში არ შეიძლება ადამიანმა მოაგროვოს, ჩვენ უნდა გავიხსენოთ. აი, იმიტომ გვჭირდება მთვარე და იმიტომ მოვდივართ გენეტიკაში და იმიტომ მოვდივართ იმ საგვარეულოში, რომ გავიხსენოთ და გავღვიდეთ და უფრო გაუმდიდრდეთ ცოდნით. რას გვაძლევს ნუმეროლოგია? ციფრები. ვიცით, რომ ყველაფერი ციფრებს აქვს მნიშვნელობა და ციფრები რიცხვებით არის საერთოდ. როგორ უნდა მოიყვანოთ წესრიგში სამყარო, თუ არ დავითვალეთ, მხოლოდ დათვლით. რატომ გვაქვს 5 თითი, რატომ გვაქვს 2 თვალი, რატომ გვაქვს 2 ყური და ასე შემდეგ. ეს ყველაფერს კანონ ზომიერება აქვს ციფრებს. სხვათასწორად, აი პატარას ვიყავით, პატარა და სულ მქონდა ინტერესი ციფრებზე. დამახსოვრება, დავინახავდი ციფრს, მანქანის ნომრები, ან სახლის ნომერი, ან რაღაცა სულ მაინტერესებდა, მახსოვდა, აი ვიცოდი რა ადგილას რა ციფრი არის, რიცხვი არის დაწერილი. ქუჩა ნომერი, აი ჩაბეჭდა მქონდა ასეთი და სხვათაშორის ჩემს რუკაში არის ეს, რომ ნუმეროლოგიის დიდი აი ნიჭით 10 მითითება და 30 მითითება მაქვს ამაზე. როდესაც დავიწყე ნუმეროლოგია, რა თქმა უნდა, ის გაღვივდა უფრო ჩემში. გაღვივდა ძალიან. აი, როდესაც სამყაროს ციფრებით უკვე ხედავ და იხსენებ ამ სიტუაციას და როგორ გვეხმარება ციფრები? როგორ გავზომოთ, როგორ ავწონოთ ფსიქიკას, დაჟე ვიტყოდი, იმიტომ რომ კოდები, აი მატრიცის კოდები და ფსიქიკური განწყობა და ფსიქიკური ასე ვიტყოდი, აი პირველად ამ ფასს როგორ ფსიქიკური დავთვალოთ ჩვენი ფსიქიკური განზომილება, ალბათ ამაში გვეხმარება ნუმეროლოგია ძალიან. და ოჯახური მატრიცა, როდესაც მუშაობს, აი ეს ციფრები უბრალოდ მუშაობს. უკვე ხედავთ, უკვე ვიცით, რას ნიშნავს 13, რას ნიშნავს 15, რას ნიშნავს 19, რას ნიშნავს 20, რას ნიშნავს, და როდესაც ერთმანეთთან ეს ციფრები მუშაობენ, ეს არის საინტერესო. აი ვიცით, თქმა რომ რგვალ მაგიდაზე დავჯდეთ, აი როგორ მუშაობს ეს ციფრები. ესეც გარკვეული მასალის, ხო, გარკვეული დაკვირვებების და გარკვეული გამოცდილების და ემპირიული მონაცემების დაგროვების შედეგად მიღებული ცოდნაა, როგორ გავშიფროთ ის ციფრები, ვთქვათ, ჩვენს დაბადების თარიღში რაც არის ჩადებული. კიდევ აი რა არის ასეთი ციფრები? კი, აი ჩვენს დაბადების თარიღში დაჟე უბრალოდ მატრიციდან, რაც ნუმეროლოგიით, რომ არ შევეხოთ ჯერ ასტროლოგიას მაგალითად. აი უკვე არის უამრავი ფორმულა. უკვე არის უამრავი ფორმულები, სადაც შეგვიძლია დავინახოთ დაჟე როგორი ბავშვობაც ექნება. როგორი უნდა გაიზარდოს, რა უნდა გააკეთოს. აი გლობალურად ამა თუ იმ თვეში დაბადებულ დაჟე ადამიანებს ნუმეროლოგიით და აი ამ მატრიცაში უკვე აქვს მიმართულება და ეს ძალიან ძალიან ჟღერს და ძალიან მუშაობს. და როდესაც კონკრეტდება ციფრები,
გაშიფროთ ადამიანი შეიძლება ფორმულებით, აი რა ებალება ფორმ დაჟე მაპატიე დაჟე რუსულად. ხანდახან ასეთი დაკვირვებებიც მაქვს. უკვე матрица, აი ეს ფორმულა, ეს ნუმეროლოგია, კოდი საუბრობს ადამიანი, როდესაც იცი სპეციალისტმა, რომ რას ნიშნავს ეს კოდი და რას ნიშნავს აი თვითონ კოდიც საუბრობს. ეს არის ძალიან საინტერესო დაკვირვებები და ძალიან საინტერესო აღმოჩენა, როდესაც ამის შესწავლას ვიწყებთ, ნუ ეს აღფრთოვანება, რომ ვა, აი როგორც კოდიც მოქმედებს და როგორც კოდით საუბრობს ადამიანთან. აი ერთი სიტყვით რომ გაშიფრავ, როგორი კოდი აქვს. მაგალითად შეიძლება საუბარი იყოს სიყვარულზე, შეიძლება იყოს საუბარი ფინანსებზე, შეიძლება იყოს საუბარი აი ანუ თუ გავიგე, მოდი აბა შემისწორე ამ დამეთანხმე ხო, რომ ამ ციფრებით ჩვენ შეგვიძლია გავშიფროთ, გავიგოთ კოდი, ანუ რას ნიშნავს ეს კოდი, რომ რა გამოწვევის გადასალახად არის მოსული ადამიანი. რა გამოწვევის გადასდიახ, რა უნდა გაიაროს მისი გაკვეთილი, მთავარი გაკვეთილი კოდის. მთავარი გაკვეთილი, იქ რომელი მთავარი გაკვეთილი. თუ კი აი, როდესაც ადამიანი ამბობს და მე ვხვდები, უკვე ვხვდებით, რომ აჰა, ესე იგი მთავარ გაკვეთილს ვერ გადის, იმიტომ რომ მთავარ გაკვეთილი კაკრას ეხება იმას, რაზეც უმადურია. რაზეც უფრო მეტად ამბობს, ესე იგი ეს მთავარი გაკვეთილი მიანიჭა აი ღმერთმა, სულ მაირჩია ეს და აკრას იქ ვერ გადის ამას, იმიტომ რომ ძალიან დაძაბული სადაც არის სიტუაცია, ესე იგი აი იქ არის მნიშვნელოვანი მიაქციოს ყურადღება, რომ იქ არის რესურსი, რომ გაიზარდოს, რომ აი იმენა ის აქვს გაკვეთილი. აი ძალიან საინტერესოა. ძალიან მართლა ძალიან საინტერესო ამ ყველაფრის ამოხსნა, ამ ყველაფერში გამორკვევა და ეხლა აი სხვადასხვა მეცნიერებას რომ ირჩევ და ამ თქვა იგივე ფსიქოლოგია იღე, იგივე ასტროლოგია იღე, იგივე ნუმეროლოგია იღე და ერთი და იგივესთან რომ მიდიხარ სულიად სხვადასხვა გზებით, მაინც ამ თავართან მიდიხარ, მთავარი გაკვეთილი და ამ თავარი გაკვეთილის მიღება და ამოხსნა. ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი იყო და კიდევ უფრო გაამდიდრებს ჩვენს სტუდენტებს, ჩვენს მსმენელებს, მათ თვალთახედვას, მათ თვალსაწიერს გააფართოვებს და სწორად ამიტომ მინდოდა შემიჩართვა. და მოდი რამოდენიმე სიტყვით რომ ისაუბრო იმ კურსის შესახებ, რომელიც ცალკე ფასიანი კურსი ჩვენ შეგვიძლია რომ შევთავაზოთ ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს, თუ კი რა თქმა უნდა იქნება მათი სურვილი და ინტერესი ამ თემასთან დაკავშირებით. აх, ძალიან საინტერესო, აი ასეთი როდესაც უკვე მზადყარ დიდი ხანია მზადყარ, მაგრამ საკუთარ ტრანსფორმაციასაც გადიხა და უკვე მოდის აი ის დრო, როდესაც უკვე არს პლანეტებს უყურებ არაფერს და აი უკვე გრძნობ და აი ეს სულიერი, როგორც აი ფესტივალზე წამოვედი პირველად და გქონდა აი ეს როგორ თქვა, ეს ჟრუანტელი, ხო? ასეთი იყო, რომ всё, კურსი, აი ხო, ჟრუანტელი, აი всё, კურსი, იმიტომ რომ აი ეს საჭიროა, ცოდნა ეს დაეხმარება, ცოდნა და უკვე გავაკეთეთ ფასიანი პირველი კურსი, სადაც განვიხილავთ ოჯახური სისტემიდან შევადგენთ матриცას, ოჯახური სისტემის матриცას, გენოსკოპი უკვე გოროსკოპზე მივალთ და როდესაც ამ სისტემაში ძალიან სულს რომ დავინახოთ მთელი ჩვენი სისტემა, ჩვენი ჩაკრები, ჩვენი გენოსკოპი, დორე მი ფა სოლა სიც, როდესაც იქ არის 7 7 7, კვირა 7 კვირის 7 დღე და პლანეტების მართველი დღეებიც და სხვათა შორის საათებიც მართავენ პლანეტებს. აი, როდესაც ყველაფერი ყველაფერშია ერთდროულად, ესე იგი მე ჩემ ბედში და ბედი ჩემში, აი იმ ცენტრში. აი ასეთი კურსი, ასეთი რაღაც აი პრაქტიკული კურსია მე ჩემს ბედში და ჩემი ბედი ჩემში. მაგარი კურს ასე ქვია კურს.
წაიკითხე ბედი, ასე წაიკითხო ჩვენი ბედი. ასე რა ეს აღარ არის რაღაცა, აი ისეთი საქმე იმაში რომ ვერასდროს ვერ გეგმავ და არასდროს აღარ იგეგმება. აი ეს მოდის რაღაცა და მე როდესაც ვიცით რომ ჩემი ხასიათი რომ სულათებს რომ ვიღებ რაღაცებს რომ ეს ამ დროს უნდა მოხდეს. აი ეს არის უკვე ურანის თვისება, იმიტომ რომ მე ასცენდენტი მყავს მერწყულში. და სადამ აიქ მივედი მერწყულამდე, აი ასე ვიარე 30 წელიწადი ემიგრაციაში და ცოდვისთვის და სწავლისთვის. ეს არის დიდი საოცრება. კურსი მოიწყება, დიახ. რას მისცემს ეს კურსი მონაწილეებს, ანუ ვინც ჩაერთვება ამ კურსში? ეს კურსი მონაწილეებს მისცემს ცოდნას იმ თემაზე, რომ ჩვენ ოჯახებში სადაც მოვედით. ეს არის პირველი ის ადგილი, რაც უნდა ვაღიაროთ, მივიღოთ, მიუხედავად ყველაფრისა, რაც არ უნდა შეიძლება ატომური ბომბი ხდებოდეს იქ. ეს პირველი, უნდა დავინახოთ, რომ ეს ჩვენი გზა არის, ეს ჩვენი ბედია, ეს ჩვენი კოდია და ეს არის ჩვენი რესურსი გაზრდისთვის. ეს პირველი, ეს იქნება აღიარება, ეს მომენტი პირველი, რომ მიმღებლობა და აღიარება, იმიტომ რომ ოჯახის წევრებთან პრობლემატური ურთიერთობა, კაკრას მატრიცით უკვე დაინახავს გენოსკოპში ადამიანი იმას, რომ ვა, ესე იგი ეს ჩემი დავალება არის და მე რომ ეს დავინახო და შევასრულო, მეც თურმე წარსულ ცხოვრებაში და აი ისე შემდეგ და ასე შემდეგ სადღაც, ესე იგი კარმიულად მიყვარს ეს ციკლა, კარმიულად მე უნდა გამოვასწორო ესა და ეს მომენტი. ამისთვის მოვიდა ოჯახის წევრი. მაგალითად არის უამრავი მომენტები: დაძმა, გაყოფები, ქონებაზე, ფულზე. პირველი ყოველთვის არის მატერიალური სამყარო. აქედან იქმნება უამრავი პრობლემა. დედამიწაზე ვართ და იმიტომ, აი მატერიალური სამყარო, ჩვენი მატერიალური სამყარო რომ მოვაგვაროთ, ამისთვის არის აი ეს ძალიან მოწოდებული ეს ცოდნა. ამე დაინახავს ადამიანი, რომ არავინ არ არის არაფერში დამნაშავე. პირველი არის ყველაფერი ისეთი როგორიც არის, ეს არის ჩემთვის, მაგრამ რისთვის არის, რა უნდა გავიგო და რა უნდა მივიღო, რათი უნდა გავხდე უკეთესი ვიდრე ვიყავი გუშინ, სად უნდა გავიზარდო და სად არის ჩემი რესურსი, როგორი მინდა ვიყო, ეს ჩემი სცენარია. აი ეს უკვე მოდივართ მე შემდეგ საგვარეულოსთან, აქედან ვიწყებთ უკვე აი მომენტებს, როდესაც არის მე შენს მაგივრად ქონდა ასეთი პოსტი საგვარეულოში, ეს არის დამანგრეველი ისტორიები, როდესაც აი მე შენს მაგივრად ხდება რაღაცა, მე შენს მაგივრად და უბამრავი აი ეს ადგილების შეცვლა, როდესაც დავალაგოთ, რომ ყველა თავის ადგილზე დავალაგოთ, დედაშვილობა, მამაშვილობა, დამრძლები, დედამთილები, არ ვიცი, ასეთი უამრავი ისტორიები მითუმეტეს საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან საზღვრები ოჯახურ სისტემაში, ფსიქოლოგიური საზღვრები ძალიან მოსაწესრიგებელი გვაქვს. ეს ვაღიაროთ, მოსაწესრიგებელი გვაქვს, როდესაც მაგალითად 50 და 55 წლის ქალი, პენსიონერი ქალი მუშაობს იმდენს, რომ უკვე თავისი თავი დაავიწყდა და ჩემი შვილებისთვის და ასე შემდეგ და აი ხანდახან უნდა გავიკოთ რომ 10 და 40 წლის შვილებს რო ინახავენ, სრულიად არანორმალურია. ეს არის მოდი დავუბრუნდები, რას მისცემს ეს კურსი მომხმარებელს, ხო, ამ ვინც ჩაერთვება ამ კურსში. პირველი ეს არის მიმღებლობა არსებული სიტუაციისა და გამორკვევა, რა ენერგიებია საგვარეულო სისტემაში, ხო, რა ენერგიები ეტრიალებს, რა გამოწვევები არის ამ საგვარეულო სისტემაში და შესაბამისად მოგვარების გზებსაც დაინახავს, ხომ სწორად მივხვდი? იახ, აუცილებლად მოგვარების გზები, აი მოგვარების ისე სასწაულად ხდება ხანდახან, აი ეს დალაგებები, როდესაც ადამიანი უკვე ხედავს, აი უჭირს დანახვა, ძალიან ხშირად გვიჭირს დანახვა პრობლემის ან რაღაცა მომენტის, ვითომ ყველა არის დამნაშავე ყველაფერში, მაგრამ მე არაფერს შუაში ვარ. ძალიან ხშირად არის ასეთი პოზიცია. მაგრამ როდესაც საგვარეულო სისტემაში უკვე ჟღერს, აი ჟღერს ესა თუ ის პრობლემა, ამას გვეუბნება ოჯახური მატრიცაც, რომ არის ეს პრობლემა, მაგალითად თუ არის ფინანსური პრობლემა. საგვარეულო სისტემაში ამ პრობლემაში მთლიანად აი ყოველი კოდი იქნება ფინანსურ
რაღაც ფინანსურ ვიღაცას ექნება ფინანსური მოგვარებების კოდი, მეორეს ექნება ფინანსური მოწესრიგების, მესამეს ექნება ასეთ, აი ძალიან საინტერესოა, როდესაც ან არის ოჯახური სისტემის კოდები და матриცა, სადაც ინტელექტზე არის საუბარი, როდესაც მხოლოდ ინტელექტუალური კავშირი და ურთიერთკავშირი უნდა გააღვივოთ ერთმანეთთან ოჯახის წევრებმა. არის ისეთი სისტემა, სადაც მარტო დედამიწური, აი მარტო აი ეს ფინანსური მატერიალური სამყაროა მოსაყვანი. არის სისტემები, სადაც აი დიდი კოდის მატარებლები, სადაც სულიერ სამყაროზეა საერთოდ საუბარი. არის სისტემა, სადაც დედასთან და მამასთან მაგალითად აი ურთიერთობა, ცუდი ურთიერთობა საერთოდ მიუღებელი ამ კოდისთვის, იმიტომ რომ კარმიულად აქვს დავალება, აი უნდა გამოასწოროს ასე კარმა, გამოუგზავნოს ცხოვრება ასეთ ძმას, დას და ასე შემდეგ რომ ამისთვის. თუ სწორად გავიგე, ესე იგი ამ კურსის მეშვეობით ჩვენი საგვარეულოს კარმიულ დავალებებს და შესაბამისად ჩვენი დავალებებს და გაწოდას აღმოვაჩენთ და ამ კვანტის გასახსნელ ინსტრუმენტებსაც და ჩვენას წოდება ენერგიები და პირველივე წერები ამ კურსზე. მე პირველ წინარიგებში ვარ. ძალიან კარგი, მოდი დავასრულოთ ნელ-ნელა ჩვენი საუბარი. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან დიდი თემებია. ცალკე გენეოლოგია, გენოსკოპი, საოჯახო სისტემა, ცალკე ასტროლოგია, ცალკე ნუმეროლოგია და პლუს აი ხასრო ვავლებ ახლა იქით მხრიდან, რაც მე ვიცი, ფსიქოლოგია, ფსიქოთერაპია, კოუჩინგი და ნუ აი ისე იმას გავიმეორებ, რომ ერთი და იგივე მნიშვნელოვან საქმეს, ადამიანის ბედნიერებას, წარმატებას, შინაგანი ჰარმონიის და ცხოვრებისეული ჰარმონიის დამკვიდრებას ემსახურება ეს ყველაფერი, ზოგი ისეთი ლოგიკური, ანალიტიკური გზებით, ზოგი კიდევ აი ესეთი რაღაცა ზებუნებრივი და ზესხეულები, როგორც არის პლანეტები და ასტროლოგია, ხო, აი ესეთი ინსტრუმენტებით, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ საქმეს ემსახურებით და წარმატებას გისურვებ. შენ ჩემს თავსაც, ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ამაზე ფიქრობს, ზრუნავს და ეხმარება სხვა ადამიანებს ყოველივე ამის გამორკვევაში. დიდი მადლობა რამოდენიმე სიტყვით, მოდი დავასრულოთ ჩვენი საუბარი და აუცილებლად შეხვდებით კიდე. დიდი მადლობა, უმესი მადლობა, რომ ასეთი ძალიან კარგი საუბარი შედგა, რომელსაც ვერ დაგეგმა ვერაზოს, აი წავედით ენერგიებზე, იყო ასეთი რაღაც სულიერი მოთხოვნილება, რომ გაგვეზიარებია, ჩაგვეწერა ასეთი ვიდეო ამ თემაზე და მინდა დაგეთანხმო კი, რომ ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი არის, როდესაც ცოდნით ვიზრდებით. ცოდნაში გაზრდა, ცოდნაში აღზრდას არაფერი არ ჯობია ამ ქვეყანაზე. სულ ვიძახი ცოდნა, იმიტომ რომ ნუ ჩემი დანიშნულებაზე ჩემი კოდიც ასეთია. ცოდნის მასტერი, ვლადიკა ისტენი ღზნანი. საერთოდ არ მქონდა წარმოგენა რამოდენიმე წლის წინ ეს ვიცოდი, მაგრამ თურმე რა ვიცოდი ეს არის. ეს საინტერესო გზა, როდესაც აი ყოველ წამში შენ თავს ნახულობ. აი ძალიან საინტერესოა და დიდი მადლობა, დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ საქართველოში ასეთი შეხვედრებით, ასეთი ღრმა ცოდნის მფლობელი ადამიანები და პირველ რიგში უსურებ ქალებს, რომ გავწონასწორდეთ, იმიტომ რომ კაცებიც ცუდად არიან, გავწონასწორებენ ქალებთან გვერდით, რა თქმა უნდა. სულ ვამბობ, აი გაფსიქოლოგებ ვიჭირდებათ და დავიწყოთ ფსიქოლოგიიდან. ხანდახან ხდება, ხო, მოდიან, როდესაც რუკა გამიკეთე და ჯერ ვაგზავნი ფსიქოლოგთან, იმიტომ რომ სანამ რუკას გაიგებს ადამიანი, უნდა მივიდეს მანამდე, რომ გაიგოს რუკა. და დიახ, დიახ. და უსურვებ ჩვენ სამყაროს და ჩვენს სამშობლოს ზრდას, სულიერად ზრდას. ეს უკვე განსაკუთრებული თემა არის, რაც ეხება ჩვენი სამშობლოს და აი მუნდანული ასტროლოგია, რომელიც ეხება ქვეყნებს. ამაზეც მაქვს ჩართული ჩემი გონება, რომ აქვს საქართველოს და რუსეთს კვანძი, ეს შეკითხვა მქონდა ასტროლოგთან აკადემიაზე, ვიცი და მქონდა ეს კითხვები და ვეძებ ჩემ პასუხსაც, როგორ სხვათაშორის მითხრა, შენ აპარისთვის მოხვედი აქ, რუსეთის რუკა გაკეთებულია, კვანძი არის, მაგრამ საქართველოდან გჭირდება ადამიანი, რომელიც უკვე და რომ ჩვენ წარვადგინოთ უკვე ეს რუკა, რომ არის ეს და უკვე გაღვივდა 2008 წელში, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, არის ინფორმაცია, რომ სააკაშვილი იყო გაფრთხილებული
მოითვინე. კარგი, მოდი იმას პოლიტიკურ თემებს ახლა ნუ შევეხოთ. არ გჭირდება პოლიტიკა, არ გჭირდება, მაგრამ თუმცა ვიტყვი, რომ კი, ისევე როგორც ადამიანს აქვს ბედიღბალი და მისი ასტროლოგიური მოცემულობა საინტერესო და ბევრ ამას განაგებს, სწორად იგივენაირად იმათ ქვეყნებსაც აქვს ასეთი აქვს დიახტი, ასეთი აქვს ეთნოსები, თავისი ხასიათი და თავისი გამოწვევები, რომლებიც აი როგორც ჩვენ ხსნით კვანძებს, ისე ქვეყნები ერთმანეთთან ურთიერთობებს. დიახტი, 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 ეს არის ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა და დროებით. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, მადლობა.